ახლა უნდა ვისაუბროთ ახალი მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის შესახებ. ეს გეგმა განათლების რეფორმის ფარგლებში 600 სკოლაში ინერგება. მასში ჩართულია 18000-მდე მასწავლებელი და 500-მდე ექსპერტი. შემოდგომიდან ამ პროცესს კიდევ 300-ზე მეტი სკოლა შეუერთდება. 2024 წლისთვის კი მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმით უნდა წარიმართოს სწავლების პროცესი საქართველოს ყველა სკოლაში. რას ნიშნავს ეს გეგმა, რას მოუტანს ის ქვეყნისთვის უკიდურესად მნიშვნელოვან განათლების სისტემას, აი ახლა ამას გეოგრაფიის საგნის ექსპერტისგან მეგი ტალახაძისგან შევიტყობთ. დილამშვიდობის მეგი, მობძანდით, გელოდებით სტუდიაში. პირველ რიგში უნდა კითხოთ, ძალიან კარგად ჟღერს ეს მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმა, მაგრამ შეიძლება ცოტა ბუნდოვანი იყოს, სანამ აი ზუსტად არ გავიგებთ რეალურად რას ცვლის ის. მოდი გვითხარით ის მთავარი მიმართულებები, რომლებიც ამ დრომდე სუსტია, სადაც ამ დრომდე ხარვეზებია და აი ამ გეგმამ ძირფესვიანად უნდა შეცვალოს. როლიქში მოგესალმებით, მადლობა გიხდით მოწვევისთვის. მოდით ვისაუბროთ იმ უმთავრეს მიზნებზე, რა აქვს ახალ ეროვნულ სასწავლო გეგმას და რა არის უმთავრესი მიზნები ზოგადი განათლების რეფორმის, რომელიც დაწყებულია და რა თქმა უნდა ვიმედოვნებთ, რომ დაინერგება იმ ხარისხით, რა მოლოდინებიც არის და რა პოზიტიური განწყობაც გვაქვს ჯგუფს და რა თქმა უნდა თვითონ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს. პირველი ამოსავალი წერტილი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს არის მოსწავლე, მასწავლებელი, სასკოლო კულტურა და უმთავრესი მიზანი სწორედ ეს არის, რომ ჩვენ შევქმნათ, ჩამოვაყალიბოთ კრიტიკულად მოაზროვნე მოქალაქეები, შემოქმედებითი ინოვაციური უნარებით აღჭურვილი, რომელიც შეძლებს, რომ ის ცოდნა, რასაც ის სკოლაში იღებს, ხომ, რომელიც უმეტესად იყო, რა თქმა უნდა, ჰქონდა მცდელობები ფაქტობრივ ცოდნაზე ორიენტირებული, ანუ ისინი იღებენ ამ, ასე ვთქვათ, ფუნდამენტურ ცოდნას ფაქტობრივს. კი ბატონო, რომლითაც მე ვიღებ გარკვეულ ფაქტებს, ვიღებ გარკვეულ ისტორიულ წყაროებს, მათ შორის წლებს, ესე ზოგადად რომ ვისაუბროთ, ხო, საგნობრივი მიმართულებით, თავისთავად გვაქვს თუნდაც ცდელობები, რომ ჩვენ ეს გადმოვიტანოთ რეალურ ცხოვრებაში, გამოვიყენოთ ჩვენს რეალობაში. ანუ და სწორედ ამაზეა აქცენტი გაკეთებული, რომ მათ უნდა შეძლოთ აი ამ საგნებში მიღებული ცოდნის რეალობაში და რეალურ სიტუაციაში გადმოტანა. ამას უფრო დაწვრილებით განვიხილავთ, აი როგორ უნდა ასწავლონ ისე, რომ გადმოიტანონ რეალურ ცხოვრებაში, მაგრამ მოსწავლეზე ორიენტირებული აი ამ სიტუაციაში შედარებაზე მინდა კითხოთ, ხშირად ისმის ხოლმე ეს, როდესაც სასწავლო გეგმაზეა საუბარი. ამაში გვაქვს ყველაზე დიდი პრობლემა, რომ მოსწავლეზე არ არის მორგებული და მოსწავლეზე ორიენტირებული არ არის დღეისათვის, ან საკმარისად არ არის. კი ბატონო, თავისთავად ყველა, ანუ ესეთი საერთო სივრცით ვერ ვისაუბრებთ, ყველა სკოლას მაინც ინდივიდუალური და ინდივიდუალური ესეთი ხედვა აქვს, თუმცა რა თქმა უნდა გვაქვს ნამდვილად ეს პრობლემა, რომ სასწავლო პროცესი უნდა გახდეს მოსწავლეზე ორიენტირებული. აქ დგას დღის წესრიგში ეს მოსწავლის შესაძლებლობები და ინტერესები. თავისთავად ჩვენ ეს უნდა ავითვისოთ, დავინახოთ, მასწავლებლებმა ხელი შეუწყონ აი ამ მოლოდინების და ამ ინტერესების გამოვლენას და ეს ყველაფერი სწორედ აი იმ სტრატეგიის, იმ ნაბიჯების საფუძველზე უნდა განხორციელდეს, რომელიც არის დაგეგმილი. კი ბატონო, ერთი არის მოსწავლეთა მხარე, მეორე არის პედაგოგიური კორპუსი. თუ რამდენად არიან მზად პედაგოგები ამისთვის, ხო, ამას რომ შეეჭიდონ, იმიტომ რომ წლებია სხვა სისტემით მოვიდნენ და ახლა უწევთ, ასე ვთქვათ, ადაპტაცია. კი ბატონო. მოდით ამასაც მივყვეთ თან მიმდევრობით. ეს დამეთანხმებით, რომ ერთიანად, ერთ წელში, ერთ თვეში არ კეთდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არსებული რეფორმების შემდეგ ყოველთვის ხდება კვლევები, კვლევების შედეგად ვიღებთ გარკვეულ პრობლემებს და იმ პრობლემების მიხედვით ხდება, რა თქმა უნდა, შესაბამისი უკავშირის გაცება და შესაბამისი ინტერვენციების და ღონისძიებების დაგეგმვა. ამ შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, აქ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის სწორედ ის, რომ პედაგოგებთან ნაბიჯ-ნაბიჯ იქნას მიღწეული ის დასახული მიზნები, რაც არის. სწორედ აქ არის ის მხარდამჭერი ჯგუფები, ეს არის 24 მხარდამჭერი ჯგუფი მთელი საქართველოს მასშტაბით, რომელშიც აი მინდა გითხოთ, რომ ჩართულია არა კონკრეტული ერთი სპეციალისტი, აქ არის საგნის ექსპერტები, აქ არის ინკლუზიური განათლების ექსპერტები, ტექნოლოგიების ექსპერტები, ლიდერობის ექსპერტები, რომელიც სკოლის კულტურას, რა თქმა უნდა, უწყობს ხელს და აკვირდება და ამავე დროს თავისთავად, რა თქმა უნდა, ის განათლების ექსპერტები, რომლებიცგანაც ვიღებთ კონკრეტულ უკუკავშირს, ვიღებთ მათგან შეფასებებს და ეს არის მუდმივად პროცესი, რომელიც ემყარება. ეს არის
არის, მოდი ასე ვიტყვით, ეს არის ისეთი პროექტი იმ თვალსაზრისით თუ განვიხილავთ, სადაც მხარდაჭერა ხდება, გამოცდილების გაზიარება ხდება, კონსულტაცია ხდება და ეს არის უწყვეტი პროცესი. ანუ ეს არ არის, რომ თქვა რაღაც პერიოდი მე მქონდა შეხვედრები, თუნდაც პირობითად, რომ თქვა ტრენერთან, კონსულტანტთან, ექსპერტთან, არა, ეს არის სკოლების დონეზე უწყვეტი პროცესი. ანუ ეს უწყვეტობა გვაძლევს კი ბატონო, ანუ ზუსტ ჩვენ გვაქვს პულსის ცემას გრძნობთ, ანუ მასწავლებელი მიდის სკოლაში, ის ატარებს ნერგავს პროცესს, შემდგომ აქვს ჩვენთან შეხვედრა, როგორი პულსი აქვს თქვენს განათლების სისტემას სასკოლო განათლებას. პულსი სასიკეთო თაჩქარდა, მოდით ასე ვიტყვი, იმიტომ რომ უკვე გადაიდგა სწორედ ამ სკოლებში ეს ნაბიჯები, ამას მოწმობს შექმნილი ის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი, რაც არის კომპლექსური დავალებები, სადაც არის სწორედ შემოქმედებით პროდუქტის შექმნაზე ორიენტირებული, სადაც მოსწავლე, რომელიც მამს კითხავს რატომ სწავლობ. შეიძლება მე აი ეს საინტერესო მოცემულობა ბუნებრივია კითხვასთან ერთად. მე მაინც მგონია ჩემი პირადი გამოცდილებით, რომ არიან ზოგიერთ უამ ყველა სკოლაში არიან პედაგოგები, რომელთა გამოც იმ სკოლაში ყველამ კარგად იცის კონკრეტული საგანი და ან არის ის და მაინც ამ სიტუაციაში მასწავლებლის კომპონენტი ძალიან მნიშვნელოვნად მეჩვენება. ზოგადად მაინტერესებს, გამოკვეთილია თუ არა საგნები, რომელთა მისამართითაც დღეს მოსწავლეებს აქვთ დაბალი ინტერესი და მოჭარბებული ინტერესი და აი ბალანსისთვის რა უნდა გაკეთდეს? აი მოდით ესე მივყვეთ ამასაც, აი სწორედ ახალი ეროვნული სასწავლო გეგმა ამ ბალანსს ემყარება, ანუ აქ ყველა საგნის პრიორიტეტი და ინტერესები უნდა გამოიკვეთოს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოსწავლის ინტერესებს და შესაძლებლობებს ემყარება. თავისთავად არის რა თქმა უნდა საერთაშორისო კვლევები, სადაც ჩვენ გვაქვს გარკვეული ჩავარდნები, თუნდაც საბუნებისმეტყველო მეცნიერებების მიმართულებით, მაგრამ სწორედ ახალი ეროვნული სასწავლო გეგმა, მე ამჯერად მაგალითად გახლავთ გეოგრაფი, ვასწავლი მათ შორის გეოგრაფიას და იგივე საგნის მნიშვნელობა, იგივე ამ საგნის გამოყენება, ხო? აი გამოყენება ისე ჭირდებათ ბავშვებს გეოგრაფიასთან დაკავშირებით ამისახსნა? აი ფაქტობრივად შორის გეოგრაფია ხდება ხოლმე იმ საგნებს შორის, რომლის მიმართაც ძალიან დიდ ინტერესსაც არიჩენენ და აი როგორ უნდა მოხდეს დაინტერესება, პლუს მინდა აქცენტი გავაკეთოთ იმაზე, აი მიღებული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება, ისეთ ცოდნად გარდაქმნა, აი ეს როგორ უნდა გაკეთოს ეს შეგძლიათ რაღაცა კონკრეტული მაგალითის საფუძველზე რომ გითხრათ. კი ბატონო, აი მოდით ერთ-ერთ დავალებას შემოგთავაზე. მაგალითად მე-7 კლასელებისთვის, სადაც არის ესეთი ძალიან საინტერესო საკითხი, ზოგადად ტორნადოები. მაგრამ ვისაუბრებით ტორნადოებზე, მაგრამ როგორ შეიძლება მე ჩემი კლასი, ჩემი მოსწავლეები დავაინტერესო. გვაქვს ესეთი დავალება, მაგალითად ჰარვი, დორიანი, სენდი, თუ გაგიგია, ქარიშხლების სახელწოდებებია და რა თქმა უნდა. კი, და ხშირად არის, რომ რატომღაც მხოლოდ ქალბატონებს არქმევი და შეიძლება მამაკაცის სახელით შემოვიდეს. Ну, მოკლედ, შეიძლება აღიქვა, რომ ეს არის ადამიანების სახელები და წარმოიდგინე, რომ არიან National Geographic-ის საქართველოს მკვლევარები, გაგზავნილები არიან ამერიკის შეერთებულ შტატებში იმისთვის, რომ იკვლიონ ეს პრობლემა, ტორნადო, და სწორედ ამაზე, სადაც მოხდება კვლევითი, რა თქმა უნდა, ძიების და უნარების ჩამოყალიბება შესაბამის მასალაზე და შესაბამის სხვადასხვა რესურსების დაყრდნობით, უნდა შექმნან National Geographic-ის აი ამ გავლენიანი ჟურნალისტვის სტატია. აი ერთ-ერთი დავალების ვერსია ეს არის. აი ქართულ რეალობასაც ერგება ალბათ რაღაცეები, სადაც ნახეთ სულ ინტერნეტში რომ არეძებონ. თავისთავად იქ მიეწოდება მოსწავლეს უკვე დამუშავებული რესურსი, მას აქვს ასევე შემოქმედებითი თავისუფლება, რომ თვითონაც დაამუშავოს წყარო, მაგრამ რა თქმა უნდა, სანდო წყაროებზე ხდება ეს ყველაფერი და რაც თავარია, მას სწორად გადმოაქვს თავისი ანალიზი და მსჯელობა. ის ხედავს, რა არის ამისი გამომწვევი პრობლემა, რა ხდება მას შემდეგ, რაც ეს მოხდება, რა შედეგები მოაქვს, რა იცვლება ჩვენს გარემოში. ქარიშხლები ჩვენთვის არ არის დამახასიათებელი, მაგრამ ქარები არის, ძლიერი ქარები. როგორ მოიქცეს თქვა, რომ უსაფრთხოდ დარჩეს ძლიერი ქარი შემთხვევაში? ანუ ეს უკვე შეუძლია რეალობაში გადმოიტანოს. ეს არ არის წიგნიდან მასალის დაზუსტვა. ეს არ არის, რა თქმა უნდა, მხოლოდ თეორიული საკითხის დაზუსტვა, აქ არის საკითხების ურთიერთდაკავშირება და გააზრება. კი ბატონო, ხო, და ნუ კიდე არის ბევრი კითხვა, მაგალითად, რას ფიქრობს ლექსის ლირიკული გმირი, აი ეს მეზიზღებოდა, ეს ლირიკული გმირი მეზიზღებოდა და ყო
ყოველთვის იყო წინა თაობებიდან გადმოწერილი პასუხები, ეს რაღაცნაირად მოყვებოდა ამ გენგეგმას, როგორც ფიოკაც რაღაც სასწავლო გეგმას მოყვებოდა ეს, ასე თქვა, წინა თაობების დაწერილი შპარგალკები. კარგი, იმედი ამასაც ეშველება. ახლა რა შეეხება იმ ნაწილს, ამაზე ადრე ძალიან ბევრჯერ იყო ამაზე საუბარი, ხო და მოკლედ ბიოლოგიას შევეხოთ, ბავშვი არის მერვე კლასში, უჩნდება ბიოლოგიური მოთხოვნები, პასუხი ამას არ აქვს, შობელს ვერ ეუბნება, მასწავლებელს ვერ ეუბნება, ან თუ ეკითხება არაფერი წერია, ბაყაყების გამრავლება წერია წიგნში, მასწავლებელი ეუბნება, რომ სახლში წაიკითხა, ბავშვი მიდის და ეკლესია ამბობს, რომ ცოდვა, ბავშვი მიდის და თავს პორნოს. და იქიდან იღებს განათლებას. ადამიანი არ არსებობს დედამიწაზე, ვინც ეუბნება საქართველოში, მაგრამ ეს არის ნორმალური და ყველანი ასე ვჩდებით. რას ამბობს ამასთან დაკავშირებით სასწავლო გეგმა? არა, ეროვნულ სასწავლო გეგმაში, რა თქმა უნდა, ასაკობრივი ჯგუფის მიხედვით, მე-19 კლასში შეტანილია ანატომია, თვითონ უშუალოდ ეს მიმართულება, ამაზე ალბათ ბიოლოგებს კიდე უფრო და ბიოლოგიის ექსპერტებს კიდე ალბათ ჩემზე უფრო კომპეტენტური პასუხისმგებლები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რა თქმა უნდა, ანატომია, რომელსაც მოსწავლე სწავლობს, იმ თავისი აღნაგობით, იმ თავისი ერთგვარი გარდა ტექის ასაკით, მასთან დაკავშირებული პრობლემებით, ნამდვილად ეს არ არის დახურული თემა, იმიტომ რომ ნორმალურია მოსწავლე მიცოდეს საკუთარი ანატომია და როგორც ასეთი საკითხების და რა თქმა უნდა თვითონ პროგრამის დონეზე ეს არის სხვადასხვა დავალებებით, რომელიც შეიძლება ადამიანმა საკუთარი რა თქმა უნდა გენეტიკა, საკუთარი ანატომიაც იცოდე და არის წარმოდგენილი შესაბამისი დავალებების და შესაბამისი კი ბატონო. ამის თემის უტრირება არ უნდა მოხდეს რაღაცა მხოლოდ ერთი, რომ თითქოს მხოლოდ ამიმართულებით არის. არა, თავისთავად ცხადია, მაგრამ მეორე ამბავია კიდე რომ უტრირება უნდა მოხდეს. არ უნდა უარეს, ნორმალურია ვიცოდე ჩემი არდა გოგო. უტრირება უნდა მოხდეს იმის, რომ როგორც ხდება დავშო დიდ ქალაქებში, აი რამდენად შესაძლებელია თემა რომ რეგიონი წამოეწიოს ამ ხრივ, ან ზოგადად ანუ ამ დოკუმენტ ის მიღების შემდეგ უკვე მისი იმპლემენტაცია მოხდეს სწრაფად. კი ბატონო, თქვენ როგორც ახსენეთ, დასაწყისში ეს არის ყოველ წელს ემატება სკოლები, რა თქმა უნდა, ამ წუთას 600 სკოლა და რეგიონების დონეზეც თუ საუბრობთ, მე თავიდანვე ვთქვი, რომ აქ არის 24 მხარდაჭერი ჯგუფი. ჩვენ აბსოლუტურად ყველა რეგიონს და მუნიციპალურ ერთეულებზე და იმ კონკრეტული სოფლის, ასე ვთქვათ, პატარა სოფლის სკოლა იქნება თუ რაღაც რეგიონის პრომოსდილი სკოლა, აბსოლუტურად ყველა სკოლას თავს კავშირი. კარგად მოყვებიან პედაგოგები? რა თქმა უნდა, მოყვებიან. თავისთავად ეს არის პროცესი, სადაც ჩვენ ვიღებთ მათ უკავშირს, ჩვენ ვიღებთ მათ კრიტიკულ შეკითხვებს, ამ შეკითხვებზე გვაქვს რა თქმა უნდა ერთობლივად გააზრების პროცესი და თვითონ ახალი ეროვნული სასწავლო გეგმაც მათ მიერ წამოღებულ თითოეულ უკავშირს შესაბამისად პასუხობს. გქონდა ჩვენ გამოწვევები და გვაქვს კიდე ხო შეუძლებელი, ეს არის ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელოვანი ეტაპია, შეუძლებელია ხო ეს პროცესი გამოწვევებში და წინააღმდეგობას. ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევები ეს არის შეფასების ნაწილი. ეს არის სწავლის შეფასების ნაწილი, რა თქმა უნდა, სადაც არ უნდა იყოს შეფასება ნიშანზე ორიენტირებული. შეფასება უნდა იყოს განვითარებაზე და პროგრესზე. მაგრამ ნახეთ, შობლის კომპონენტი შემოდის. ორიანი და სამიანი სახში არ დაგინახო მოსული. აი ეგა მე შობლის კომპონენტი სწორედ მნიშვნელოვანია, ის კარგად დამუშავებული გაცემული შეფასება, განმავითარებელი, სადაც ჩანს, რომ ერთი კონკრეტული სიტუაციიდან დავალებიდან როგორ მოხდა მისი შვილის პროგრესი. ასეთი ფორმით მიწოდებული, რომელზეც ასევე მუშაობს ჯგუფი, ეს იქნება მისთვის სრულიად საქმეში და რა თქმა უნდა წასაკითხებდო, პროგრესია ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. გასაგებია, დიდი მადლობა, ძალიან კარგია, რომ თუ როცა ითვალისწინებთ ჩობლის კომპონენტსაც, იმიტომ რომ ხანდახან არარეალური მოთხოვნები აქვთ მათ ბავშვების მისამართით, ეს კიდე ძალიან დამთრგუნებელ მოქმედებს. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საკითხები საუბრეთ. მადლობთ. მეგი ტალახაძე, გეოგრაფიის საგნის ექსპერტი იყო ჩვენი სტუმარი, ვსაუბრობდით ეროვნულ სასწავლო გეგმაზე, მესამე თაობის ეროვნულ სასწავლო გეგმაზე.